მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, დღეს 21 საუკუნეში მოგეხსენებათ ვცხოვრობთ ინტერნეტის ეპოქაში, სადაც ყველაფერი არის ონლაინ ხელმისაწვდომი და იმდენად გაიოლდა, მე ასე ვიტყოდი, შესაძლებლობები იმის, რომ სახლიდან გაუსვლელად ჩვენს ოჯახთან ერთად ვმართოთ საკუთარი ბიზნესი და გვქონდეს სამსახური და არ გვიწევდეს სახლიდან გასვლა და ზედმეტი ენერგიის დახარჯვა. თუმცა ასევე შესაძლებელი არის ონლაინ სამსახური შეუთავსოთ თქვენს ამჟამინდელ სამსახურს. ეს არის სრულიად შესაძლებელი, ჩემო ძვირფასებო. ვითარდება ონლაინ სისტემა, რადგან მოიცვა ინტერნეტმა მთელი მსოფლიო და ყველაფერი ისევ და ისევ ვიტყვი, რომ გადადის ერთ სივრცეში, ინტერნეტ სივრცეში, არის ხელმისაწვდომი სახლიდან გაუსვლელად ჩვენ შეგვიძლია უკვე შევიძინოთ პროდუქტი, შევიძინოთ სამოსი და რატომაც არ შეიძლება, რომ ასევე შესაძლებლობა გვქონდეს ვმართოთ საკუთარი ბიზნესი სახლიდან გაუსვლელად. ეს არის სრულიად შესაძლებელი, ჩემო ძვირფასებო, და მე ჩემი გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ ეს არის არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოიყენოს ყველა ადამიანმა. მე ვმოღვაწეობ უკვე 3 წელია ონლაინ სივრცეში, ვმართავ საოცარ ბიზნესს, რომელიც არის კლუბური სისტემის კომპანია ლივგუდი, სადაც მე არ მევალება არაფრის არც ყიდვა, არც გაყიდვა და მე ვმართავ გლობალურ ბიზნესს მსოფლიო დონეზე, ჩემო ძვირფასებო. აქ იქნება ყველაფერი ერთ სივრცეში, როგორც არის Amazon-ში, როგორც არის გამოწერების კომპანია, ასევე Costco და მსგავსი კომპანიის წინაშე, უფრო სწორად მსგავს კომპანიას წარმოვადგენ თქვენს წინაშე და უფრო მეტად განსხვავებულს, ჩემო ძვირფასებო. ეს არ არის უბრალოდ კომპანია, ეს არის პლატფორმა, სადაც თავს იყრის ყველაფერი ერთად, ერთ სივრცეში და მალე ქსელურ კომპანიებს, ჩემო ძვირფასებო, სწორედ ჩაანაცვლებს კლუბური სისტემის კომპანიები და ჩვენ ვიმყოფებით ზუსტად საჭირო დროს საჭირო ადგილზე იმ ცვლილებებში, რა ცვლილებებსაც გვთავაზობს ეს საოცარი კომპანია ლივგუდი. მეტი ინფორმაციისთვის, ჩემო ძვირფასებო, გადმოდით პირადში, გავისაუბროთ დეტალებზე. მე უკვე მყავს საკმაოდ დიდი გუნდი, არ მიწევს კიდევ ერთხელ ვიტყვი სახლიდან გასვლა, ვმართავ საოცარ ბიზნესს, ასევე თუ კი ადამიანს ჯანმრთელობის მხრივ სჭირდება დახმარება, მე მათ ვუწევ რეკომენდაციას და ვაკავშირებ ამერიკელ პროფესორებს, რომლებიც აძლევენ მათ უფასოდ დანიშნულებას, ვუგზავნით მათ დიაგნოზებს, ისინი აძლევენ რჩევებს და უნიშნავენ ჩვენს ამ წუთას წარმოდგენილ ბიოდანამატებს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, მე არაფერს არ ვყიდი, უბრალოდ ინფორმაციას ვყიდი და ვაცნობ ადამიანებს ამ საოცარ კომპანიას. არ ვარ ექიმი პროფესიით და მე ვერ ვიქნები კომპეტენტური, რომ ვინმეს რამე ბიოდანამატი ურჩიო, თუმცა ჩემო ძვირფასებო, ეს სისტემა არის კლუბური სისტემის და აქ ჩაინერგება ძალიან ბევრი რამ, უკვე ჩანერგილია კოოპერატივი, რომელიც დრო და დრო ჩაირთვება, რაც საშუალებას გვაძლევს შევისყიდოთ კლიენტურა სხვადასხვა ქვეყნიდან, ასევე ჩვენს გვერდზე ჩაშენდა დიდი პლატფორმა TikTok-ი, გახდა ჩვენი პარტნიორი, ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ეს კომპანია არის ზღვა შესაძლებლობების, არის დასაწყის ეტაპზე, ჯერ სულ რაღაც 3 წლის არის და საქართველოს გუნდი მოხვდით ზუსტად დასაწყისში და ერთსაც ვიტყვი, რომ აქ არ იქნება მუდმივად რეგისტრაციები,. ამიტომ ჯერ კიდევ სანამ არის საშუალება და დრო, რომ დარეგისტრირდეთ და გახდეთ ამ გლობალური სისტემის მონაწილენი. საფიქრალი ნამდვილად ალაფერი არა გაქვთ, $50-ად თქვენ იწყებთ საშვილთაშვილო ბიზნესს. დამიკავშირდით პირადში, გავისაუბროთ და მერე თქვენ თვითონ დეტალებს გაეცანით, რა თქმა უნდა, აქ მიმდინარეობს სწავლებები, მიმდინარეობს განვითარება, ჩვენ ვეხმარებით ადამიანებს განვითარებაში, კომპანიის გაცნობაში და უკვე მერე თქვენ თვითონ გაიკვლევთ გზას და აი ახლა როგორც მე მინდა რომ დავეხმარო თითოეულ თქვენგანს, ანალოგიურად თქვენც გაგიჩნდებათ სურვილი, გააკეთოთ სიკეთე და ეს საოცარი კომპანია გავაცნოთ, რაც შეიძლება მეტ ქართველს, დავარეგისტრიროთ რაც შეიძლება ბევრი ქართველი, სანამ ჯერ კიდევ არის ჩემო ძვირფასებო რეგისტრაციები. ახლა კი დაგემშვიდობებით, მე დრო და დრო ჩაგერთვებით აუცილებლად და მოკლე გაგიზიარებთ კომპანიის შესაძლებლობებს. სასიამოვნო იყო თქვენთან ყოფნა.